Ich bin da, muss man nicht ganz so. Ასი გვაქვთან ბენი ხალხი პასუხის გამცემი არ ამინ არა სად უნდა გაუშვა მანქანებინა წავიდნენ გარაჟში არა გარაჟში რატო ვინ ახარ შენ ნაგამსარე უნდა წავიდნენ ნაგამსარე გადადიჩით გადადიჩით რატო უნდა წავიდნენ გარაჟში შენ მოგცემ ხელ მას ჯიბიდან მიდი ამბები ხალია მასე შენ არ ამსარე გაიწია დასკია ქალბატონ ქალბატონ არა დაიჭი საკრებულო დახიე რატო უნდა წავიდნენ მანქანებში მოგოჩიტ ხელფასები ჩვენ ორგანიზაციას არ გააჩნია თქვენი სახელფასო დავალიანები მაშაუდაროს შეთავი მაშაუდა გადაკეთება მანქანები არის ახალ ჩვენი ორგანიზაციის საკუთრება სამსახურის გადმოცემა ქალაქის დასუფთავებით და ვცდილობთ ახლა ორი თვია რაღაცნაირად რომ ეს შეწყვეტილი ხელშეკრულება რო არ დაბინძურდეს ქალაქი რამენად ყველა ისედაც დაბინძურდება ადი მუშაებს ასე მუშაები მანქანები მინდა წავიდნენ ნაგავსაყრელზე დაუდეგე მუშა პროცესია მასე გასულ უნდა წავიდეს ნაგავსაყრელზე და არ უნდა გაჩერდეს გამგეობის წინ შენი საქმეა რასაც მოვითხო ნუ მიყვირე ხე დაიბა საქმეს დავალიანება წარმოიშო ძველ სამსახურთან რასთანაც მე არა ვარ კომპეტენტური პირი გიპასუხო არა ხალხი არა ჩვენ ხმეტები მას 15 ლარი მაქვს ხელფასი მე ეზო ვერ გამწვანებს ოქტომბრიდან არა გვიღია ხელფასი ახალი წელი მოდის შირო კაფეთკი არ გვაინტერესებს არაფერი მაგრამ ცარიელი პური მაინც არ შევიტანო ოთოჯახებში დასვენების დღე ვაფშე არა გვაქვს თელი დღეების უმუშაო ალბათ რო გავხდებით ბიულეტესაც არ გიფორმებით ესე როგორ შეიძლება ზოგი ბანკი აქვს ზოგი კირი თავ ცხოვრობს ზოგი რა და რითი გადავიხადოთ ჩვენ ეს ვალი ბანკის ვალი და კირის ვალი გამომაგდებს ხაზე იქაც წავიდე ქუჩაში დავჯდე ოქტომბრის ხელფასი არ აგუღია ცხოვრობ ორი შვილით კირის მარტო ხელათედა სოციალურად დაუცველი კირა მაქვს ბანკი მაქვს ორი ბავშვი ცუდად ამყავს წამლები მიდა რა გავაკეთო არ წავიდე არ გვაძლევენ ხელფასებს და გვინდა ზემდგომ ორგანოებს ხოვოთ რომ მოგვაქციონ ყურადღება მივაკითხეთ მაგრამ ყველა ერთმანეთს აგდებს საქმის იკასო აქვს და ებული და იმ კასოს კიდე ვერ ხსნია. რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ გამგებობის წინ ვიდგებით თუ ხევის პირას ვიდგებით? მოთხოვნები იგივე დარჩება. აფიცრულია კარები უკვე 10 იმიდან, რა ქვია, ნოემბრიდან და დირექტორი არ მოდის სამსახურში. ჩვენ დაყენებული გვაქვს უკვე პასუხისგებლობის საკითხი და საჩივარი შედის უკვე პროკურატურაში და საფინანსო პოლიციაში. დღეს შევა საჩივარი თამთელი მუშა მოსამსახურეების სახელით. არ ვარ განთავისუფლებულების სამსახურიდან ორგანიზაციას რომელსაც დაედო ინკასო არ არის დაყადაღებული ქონება საკრებულომ შეამცირა საწესდებო კაპიტალი და გადასცა ქონება სხვა ორგანიზაციას დაქტოვა ღიაცის ქვეშ თან ვირიცხებით სამსახურში და თან არაფერი არ გვეძლევა არც ხელფასი დავდივართ უფროსი არ მოდის სამსახურში ჩვენი ორგანიზაციის 100%-იანი წილის მფლობელი არის საკრებულო საკრებულოს თავმჯდომარეს შეუკრიბა სახელმწიფო 100% წილის წერილობითაც მიუმართეთ შიტყვერი შეხვედრები ჰქონდა საკრებულოში და რეაგირება არა გენოსად არ მოყოლი არა